გენაცვალე. გამარჯობათ ხალხო. ჩვენი საუკეთესო ვიტალი სიფრაშვილი ანტვერპენში. საუკეთესო მომღერალი. გენაცვალე. ჩვენი საუკეთესო რები ხახამ აბრამი აბრამი ძველი. ესე ჩვენი ბატონი რეუბენი. ხახამის ძველი. მიდის ანტვერპენში კეიფი, ძველი საქართველოს გაგებით. ხო სწორია? აბა რა. აჰა, ეხლა დანარჩენი შენ დამატე. ამოვიარე ქუჩაზე, ამოვიარე და უცებ ესე ტაცეს ხელი რა ეს ესე მოხდა. კიდევ ერთხელ მეგობრულად გამიღინე. შუბოლი გახსენ. ა? ახმა. ეგ სიმკაცრეც მოიცილე. ასე მაგაცრად არც ივივით რას დამსქენი. გენაცვალე მხოლოდ შენ ერთს გენაცვალე. ასეა ძმა, ფხიზელი კაცი სიმღერა ვინ მოიგონა? სამიში გაუნახო მე და ლევრე წესირებს ვიმღერო. რატომ მეოთხეს? ეს არის სიმართლე. მეოთხეს რა უთებს ახლა დავუმატო. აა მეოთხე ბევრი გამოგევა უკვე. ემოცია მოდის.